შრომის უფლება ადამიანის ძირითადი უფლებაა. უსაფრთხო სამუშაო გარემო ნიშნავს ადგილს, სადაც არ მეშინია სამუშაოს შესრულების, რომელიც ჩემი სიცოცხლის ვისაც შეიძლება აღმოჩნდეს საფრთხის შემცველი, არ მეშინია ადამიანების, თანამშრომლების და უფროსების, რომლებიც ძალაუფლებას ჩემს წინააღმდეგ გამოიყენებენ. და როგორც კი პრობლემაზე ხმას ამოვიღებ, მეტყვიან არ მოგწონს წადი. თითქოს არჩევანის უფლება მქონდეს და სადმე მქონდეს დასასვლელი. ადამიანებს 24 საათი გადამულად ამუშავებენ დასვენების გარეშე, რაც განაპირობებს იმას, რომ ისინი ვერ იქნებიან პროდუქტიულები, მაგრამ დასაქმებელს ეს საერთოდაც არ აინტერესებს და დასაქმებელს უდგება ისე, თითქოს ის არის მანქანა, რომელიც თუ გაითიშება, ახლით ჩაანაცვლებ. ქუიერები კი განსაკუთრებულად მოწყვლადები ხდებიან ამ სამუშაო პირობებში, რადგან მათ არც ოჯახი უმაგრებს ზურგს, არც ათესავები, და სრულიად მიტოვებულები აღმოჩნდებიან ხოლმე და სამუშაო ადგილზე აწყდებიან დაცინვას, მათი პირადი ცხოვრების განხილვას, შანტაჟს უფროსების მხრიდან. ხშირად საერთოდ არ აყავთ ხოლმე სამსახურში საკუთარი იდენტობის გამო, ან აგდებენ. საერთოდ გამორიცხულია სამუშაო ბაზარზე დასვენების ღირებულება, თუ რა მნიშვნელოვანია ადამიანისთვის. ღირსეული შრომითი პირობები განაპირობებს ადამიანის ფიზიკურ და მენტალურ კეთილდღეობას. ნებისმიერი შრომა არის საჯარო სიკეთე, რომელსაც ერთმანეთისთვის ვასრულებთ. უღირსი სამუშაო პირობები უსუსურობის განცდას გვიჩენს, გვიგროვებს აგრესიას, რომელსაც სისტემის წინააღმდეგ კი არა, ერთმანეთის წინააღმდეგ მივმართავთ. არასდროს ჰქონია ნამდვილი შესაძლებლობა ჩვენი სურვილების მიხედვით გვეცხოვრა. ჩვენ ყოველთვის გვაიძულებენ, ჩავებათ ერთმანეთთან კონკურენციაში და ჩვენი წარმატება ყოველთვის განისაზღვრება სხვისი დაჩაგვრის ხარჯზე. ასეთი გარემო პირობები ადამიანებს აღარ უტოვებთ ერთმანეთზე ფიქრის და ზრუნვის დროს. ჩვენი ყოველდღიურობა იმდენად მოწამლულია და გადარჩენაზე ორიენტირებული, რომ სიყვარულის დროც კი აღარ გვრჩება.